3 წლის წინ, როდესაც საოკუპაციო ძალები უკრაინულ ქალაქებს ალყაში აქცევდნენ, ათასობით უკრაინელი ქალი და ბავშვი ცდილობდა თავშესაფარი ეპოვა. მათ შორის ბევრი ჩამოვიდა საქართველოში. შემდეგ იყო კიდევ ერთი რთული გზა. უკრაინელ ლტოლვილებს სოციალური ინტეგრაცია და ეკონომიკური განვითარება სჭირდებოდათ. ამაში მათ საერთაშორისო ორგანიზაციები ეხმარებიან. მათ შორის ქეა კავკასია, გაეროს განვითარების პროგრამა და ორგანიზაცია უკრაინელი აქტივისტები საქართველოში. რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, დავიწყეთ მათი ბიზნესების და ეკონომიკური შესაძლებლობების ხელშეწყობა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ეს ადამიანები არ იყვნენ ჩამოკიდებული ჰუმანიტარულ დახმარებაზე, ეს არ არის მათთვის ღირსეული და არავისთვის არ არის ეს სასიამოვნო. გვაქვს პროექტი უკრაინელი ლტოლვილებისთვის და ამ პროექტის ფარგლებში ვეხმარებით უკრაინელ ლტოლვილებს, რომ საქართველოში იყვნენ უკეთ ინტეგრირებული და ასევე მათ ჰქონდეთ წვდომა სოციალურ და ეკონომიკურ სერვისებზე. კონკრეტულად ჩვენ ვმუშაობთ მცირე ბიზნესის მიმართულებით და ვეხმარებით უკრაინელ ლტოლვილებს, რომ წამოიწყონ საქართველოში მცირე ბიზნესი და ამ კუთხით უკვე 39 უკრაინელ მეწარმეს დავეხმარეთ. შესაბამისად დღეს 39 ბიზნესი, უკრაინული ბიზნესი უკვე ოპერირებს საქართველოში, რომელსაც დასაქმებული ყავს 80 ადამიანზე მეტი. და ომიდან 3 წლის თავზე უკრაინელების ნაწილმა შეძლო ეკონომიკური თუ სოციალური ინტეგრაცია. მათ შორის არიან ვალერია და ალიონა, რომლებმაც საკუთარი ნამუშევრები ომის 3 წლის თავისადმი მიძღვნილ სპეციალურ ღონისძიებაზე წარადგინეს. Самому початку, коли я приїхала, то თავიდან, როცა საქართველოში ჩამოვედი, გამირთულდა, მაგრამ ორი კვირის გასვლის შემდეგ მივხვდი, რომ რაღაც უნდა გამეკეთებინა, რაღაც უნდა დამეწყო და დავიწყე სხვადასხვა სამკაულის შექმნა. თავიდან გამიჭირდა, რადგან ენის ბარიერი მქონდა, არ ვიცოდი ქართული, თუმცა ქართველი ხალხი და სხვადასხვა ორგანიზაციები ამ სირთულის გადალახვაში დამეხმარნენ. ახლა ცოტას ქართულადაც ვსაუბრობ. ჩემი პატარა ბიზნესიც ვითარდება. აქ ბევრი მეგობარი გავიჩინე. І Перші півроку, якщо чесно, було მართალი გითხრათ, ძალიან რთული იყო, რადგან ამ დროს უცხო ვიყავი. არ ვიცოდი რა უნდა მეკეთებინა. ვფიქრობდი, რომ ომი შეიძლებოდა მალე დასრულებულიყო და ჩემს სახლში დავბრუნებულიყავი. თუმცა ასე არ მოხდა. აქ საცხობი გავხსენი, სადაც ღვეზელებს და უკრაინულ პურს ვაცხობ. ვცდილობ, რომ ყველაფერი გავაკეთო, რადგან არავინ იცის, რა იქნება ხვალ. ვგრძნობ, რომ ახლა ჩემი ადგილი აქ არის. გულშემატკივრობ ჩემს სამშობლოს, უკრაინას. იქ ჩემი მშობლები ცხოვრობენ და მე მუდმივად ვნერვიულობ მათზე. Ну, дуже вболіваю за Україну. დღეს საქართველოში დაახლოებით 29,000 უკრაინელი ცხოვრობს. ცხოვრობენ იმედით, რომ მალე მათ სამშობლოში სამართლიანი მშვიდობა დამყარდება და დაუბრუნდებიან საკუთარ სახლებს.